გრიფით საჯარო. ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს. ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენს ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. გრიფით საჯარო. ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე. Მივესალმები რადიო ძველი ქალაქის მსმენელს. Შეგახსენებთ, რომ ეს გადაცემა გრიფით საჯაროა. Მე ამ გადაცემის დღევანდელი წამყვანი კოჩო ჩხეტია გახლავართ. Მე მინდა ყველა ჩვენს გულთბილ, ჩვენს ერთგულ რადიო მსმენელს მიულოც დამდგარი, უკვე დამდგარი ახალი წელი, უსურვო სიკეთე, ჯანმრთელობა, სიხარული, წარმატებები. უამრავი ღვთისაგან ბოძებული კარგი რამ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იქნება ქართული ტრადიციებიდან, კონკრეტულად შევეხებით სადღაც ერთი თვის პერიოდის განმავლობაში, 17 დეკემბრიდან სადღაც იანვრის ბოლომდე ჩასატარებელი ქართულ დღესასწაულებს, ზოგიერთი შეიძლება ქართულიც არ იყოს, ქართულ ქრისტიანულ დღესასწაულებს, რომელიც ასე ვთქვათ ამ პერიოდში აქვს ასე ვთქვათ საქართველოს სადღესასწაულებელი. ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც ამ თემას გაშლის, არის ბატონი დავით შავიანიძე. ის გახლავთ ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. შევეცადოთ ბატონო დავით, მე და თქვენ ეს 40-წუთიანი გადაცემა ვაქციოთ ძალიან საინტერესო, მიმოხილვით შემეცნებით გადაცემათ და ჩვენს ქალაქელებს აუხსნათ თუ საიდან მოდის ის დღესასწაულები, ის ტრადიციები, რომელსაც ჩვენ ასე ვთქვათ ამ ბოლო ერთვიან თვენახევრიან პერიოდში ვიზეიმებთ. დღეს ასევე მინდა აღვნიშნო, რომ დღეს არის ბედობის დღე. 2 იანვარი დაწესებული არის ბედობის დღეთ. მე მინდა ასევე მოგილოცოთ ეს დღე და გისურვოთ ბედობის დღეს. ყველა დიდი წარმატება, დღეს განსაკუთრებული დღე არის. დღეს როგორც გაატარებს ასე ვთქვათ ადამიანი დღევანდელ დღეს, ისეთი უნდა იყოს მთელი მომდევნო ერთი წლის განმავლობაში, მომდევნო 2 იანვრამდე. ბატონ დავით, მოდით ვისაუბროთ ამ ჩვენს დღესასწაულებებზე, რომელიცაც გასვლასაც, თემის გასვლასაც დღეს ჩვენ ვაპირებთ. მოდი დავიწყოთ იმით, რომ ეს დღესასწაულები არის თუ არა ტრადიციები და არის თუ არა კულტუროლოგიური ნიშანი ჩვენი ერის. ძალიან მოკლედ და შემდეგ კონკრეტულად გადავიდეთ იმ კონკრეტულ დღესასწაულებებზე. ახლოს მომძანდით. დიდი მადლობა. მოგესალმებით ყველას, მთელ ქართველობას. მინდა მოგილოცოთ უკვე დამდგარი 2013 წელი. მინდა გისურვოთ სულისიმთელე, ჯანმრთელობა. მინდა გისურვოთ ერთობა, რაც ყველაზე მეტად გჭირდება. უხი, ბარაქიანი, მეფეხური ყოფილიყოს მთელი საქართველოსთვის ჩვენი წლევანდელი წელი. ახლა რაც შეეხება ჩვენ დღევანდელ საინტერესო თემას, ძირითადად შობა ახალი წლით შევიფარგლოთ ალბათ და მეფეხურის მეკვლეს ისიოდით. და ბარბალობაც აუცილებლად. ვერ ავცდებით ბარბარობის ხსენებასაც. ახლა საქმე იმაშია, რომ თქვენ დასვით კითხვა, რამდენად არის კულტუროლოგიური ნიშანი. აქ ცალსახა არის პასუხი, ბატონო გოჩა. საქმე იმაშია, რომ როცა საუბრობთ, რომ არსებობს რაღაც ინსტიტუტი ქვეყანაში, ეს უკვე თავისთავად ნიშნავს იმას, რომ ეგი კულტუროლოგიური ნიშანია. ჩვენი შეიძლება ითქვას, რომ ის თემა, რაზეც ჩვენ საუბრობთ, სხვა უამრავ თემებთან ერთად არის ჩვენი ეთნოსის ეთნიკური ნიშანი. ცალსახად შეიძლება ეგი ითქვას. ახლა რაც შეეხება ბედობის დღესთან დაკავშირებით და საერთოდ ახალ წელთან დაკავშირებით. მოდით ჯერ ახალი წლით დავიწყოთ, ახალ წელზე ვისაუბროთ და მე მეფეხურთან დაკავშირებით რაც იქნება ისიც აღვნიშნოთ. საქმე იმაშია, რომ ახალი წელი საქართველოში ვიდრე ქრისტიანობამდე სავარაუდოდ აგვისტოს თვეში აღინიშნებოდა. რაც შეეხება ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების შემდეგ, ანუ მას შემდეგ, რაც ჩვენი ერი მართლმადიდებელი ქრისტიანი გახდა, ამის შემდეგ მარტსა და სექტემბერში, დაახლოებით მე-9 საუკუნეებიდან, სავარაუდოდ ეს ჯერ დადგენილი საბოლოოდ არ არის და ჯერ კიდევ შესასწავლია აღნიშნული საკითხი, ახალი წლის აღნიშვნა გადმოვიდა იანვარში, 1 იანვარს.
რომელი საუკუნიდან მეცხრე? დაახლოებით მეცხრე მეათე საუკუნიდან. ზუსტი თარიღი არზის. მოგახსენებთ ყველაფერს მაგას. ახალი წელი უკავშირდება ყველაფერს ახალს. Ახლის დასაწყისია. Ყველაფერი ახლის სიმბოლოა. Უკეთესობის მომავალში უკეთესობის სიმბოლოა და ციკლურობის ნიშანი ერთი რაღაც დამთავრდა და ახალი რაღაც იწყება. Ახალი წლის, ახალი წლის პერიოდის დაწყების პირველი თარიღი. Ალბათ ყველა ვიცით აბას შევერღებელი თვალითაც შევამჩნევთ რომ არის სამოქალაქო ანუ პირველი ახალი წელი ეგრეთ წოდებული სამოქალაქო 1 იანვარს რომ თენდება და დგება და მერე ძველი ახალი წელი ანუ 14 იანვარი ანუ 13-ის ღამეს და 14 რომ თენდება თითქმის მთელი საქართველო აღნიშნულ დღესასწაულს განსაკუთრებით საქართველოს მთაში და ბარის იმ რეგიონებშიც უფრო სწორად სოფლებშიც უფრო მეტად ძველი ახალ წელს ზეიმობენ. ასე რომ საუბარი იმაზე რომ ეს ახალი წელი მაინც და მაინც კომუნისტურია თუ რაღაცა ამაზე საუბარი ცოტა კითხვის ციშის ქვეშა. დავაბრალებთ ყველაფერს კვარაივად რაც ბრალდებათ. საქმე იმაშია რომ მაგრამ გაორება მაინც არის იცით და საქმე იმაშია რომ ძველი ახალი წლისთვის ეკლესია იხთის საახალწლო პარაკლის. დიახ. ახლა ამასაც ზედმეტი განმარტება აღარ სჭირდება უკვე საბედნიეროდ რომ მას შემდეგ რაც ქრისტიანები გავხდით და სახელმწიფო რელიგიად ქრისტიანობა გამოცხადდა იმის შემდეგ ქართველობა და ქრისტიანობა ერთმანეთს ეპიბული იყო. ანუ საქართველოში ვახუშტი წერდა სხვათა შორის ამას საქართველოში კაცს თუ კითხავდი რომ შენ რა ეროვნებისა ხარ ქართველი იყო პასუხი მაშინ შენ ქრისტიანი იყავი. ეს ძირითადად მე იმ გვიან შუა საუკუნეებში რაც დაგვევართა ყველა ვიცით და ახლა მაგაზე ვეღარ ვერწავალთ და რა რელიგიის მატარებელი ხარ კითხავდი მართლმადებელი ქრისტიანი ანუ შენ ქართველი იყავი ანუ ეს იმას ნიშნავდა რომ ქართული მართლმადებლური ეკლესია იყო ქართული სახელმწიფოებრივი ცხოვრების ანუ თანადროულად მაშენებელი და ქართველური ცხოვრების იდეოლოგი ძალიან ბევრ რაღაცას განსაზღვრავდა ქართულ ყოფაში და ეს რიტუალებში აღინიშნება საბედნიეროდ დღესდღეობითაც ეს ძალიან ბევრ რამეში ეტყობა და ჩვენი ეკლესიის მხრებზე დღას დღესაც ქართული სახელმწიფოებრიობა ეპირადათ გონია რომ ეს საბედნიეროდ ნუ არ ვიცი ამას საკავ თუ უკვე აღარ ვაყენებ. ასე რომ გაორებაზე, როდესაც ვლაპარაკობთ, ახლი ახალი წელი თუ ძველი ახალი წელი, უთუოდ ჩემი აზრით გამოწვეულია ამის. ბატონო თავი, თქვენ რომელს აღნიშნავთ ორივეს? მეც პირადად, რადგან ალბათ ამაზე გოჩა ბატონო იმოქმედა პროფესიამაც, მე უკვე 21 წელიწადია ამ საქმეზე ვმუშაობ და როცა გეუბნებიან რომ დაჟინებით ახალი წელი, ძველი თარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, გითხრათ სიმართლე, ვიცი რომ ახლა უკვე დამდგარია ახალი წელი, მაგრამ მაინც უფრო მეტი საზეიმო განწყობა მეც პირადად უფრო ძველი ახალი წლიდან მიჩნდება და ერთი ლირული გადახევა ხომ არ არის ეს იმით გამოწვეულო ქართველებს კიდე რაღაც დამატებითი ზეიმისთვის საბაბი გვჭირდება უფრო ალბათ ეს ნიშნავს სუფრისთვის და кайფისთვის არ გვაკლია ჩვენ მაგის მიზეზები და საფუძვლები გვაქვს მაგრამ უფრო ალბათ მე მაინც ასე ორი შობა ორი ახალი წელი ბატონო რომ მაინც ასე ვხსნი რომ ეს ეკლესია ვინაიდან ძველით იხდის საახალწლო პარაკლის აქედან გამომდინარე ქართველი კაციც და აღვნიშნოთ რომ ქართველის და მართლმადებლობის მიმართება ამიტომ ზეიმობს ახალწელს ყველგან ასე ერთი ისტორიული ფაქტი მინდა შეგახსენოთ იქნებ თქვენ ხართ საქმის კურსში 1921 წელს საქართველოს ეპისკოპოსმა ამბროსი ხელაია მახსოვს რომ მან დააწესა მან ტრაქტატეც კი გამოსცა ამაზე რომ დღეიდანო ამ წლის ამ რიცხვიდანო საქართველომო ახალი წელიო იზეიმოსო ახალი სტილი და არა ძველი სტილიტო. მე სამწუხაროდ როდესაც უკვე ოკუპაცია მოხდა საქართველოსი ბოლშევიკების და გასაბჭოების შემდეგ უკვე რაღაც მაინც საქართველო თავისი კულტუროლოგიით, თავისი ეთნოლოგიით მაინც რუსულ ეკლესიას მიება და რუსული ეკლესია ძველი კალენდრით მუშაობს და ჩვენც გავყევით რუსულს და სამწუხაროდ არ გავყევით ფიქრობ რომ
უკეთესი ხომ არ იქნებოდა აი დასავლურ ცივილურ ქვეყნების საქრისტიანოსთვის მიგვება ძამ საკითხში? ეკლესიამ როგორც ჩანს გოჩა ბატონო მტკიცედ გადაწყვიტა რომ საახალწლო პარაკლისი ჩაეტარებინა ძველი თანუ 14 იანვრისთვის, რაც შეეხება ხალხო ტრადიციას, ხალხო ტრადიცია იმიტომაც არ შეცვალა. Halpa tradiția e vitova țarșețuală, dar pe urmă rața e zebogicev, se face un rat sa-ți droga cu șef sau bari, e visa rarșețuală, da, rașe ile, ios, da, e cu ebdeva roșețuală, da, se șemde, da, se șemde. Alu, Oria Halitzeli, ca o revarsi, vop, salva tu bralod, doar Oria Halitzeli ravici. Pirvelși, te debat, geba, kidevert, las bogilot, sa uci, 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 sa Ho, ახალ წლის მერე ნაფთის გება მოდის და ეს კიდე თლაცასიკე თუ რაღაცაა და ასე რომ მეტი ვიკვაროთ. Ეხლა რაც შეეხება უშუალოდ მეფეხურის და მეკვლის ტრადიციას, მეკვლეს ტრადიციას და რაც შეეხება ბედობის ტრადიციას. აქ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ის რომ მეფეხურობა საქართველოში ესეც ორჯერ არის. Ფათაშორის ძველი თახალწელს მეფეხური რომ მოვიდოდა სვანეთში, იგი მთელი დღე იყო ოჯახში, кейპობდა და ასე შემდეგ, ოჯახს ასიაბოვნებდა, ოჯახი მეფეხურს პატივს სცემდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ხო, ანუ შეიძლება ერთგვარი ზეიმი. Ხო, ერთგვარი ზეიმი. Სუფრასთან. Ხო და მეფეხური იგივე საკეთებდა პარბარობასაც ფათაშორის და საქმეებაშია რომ ორჯერ არის წელიწადში მეფეხურობა, ვიდაიდან დღეს ანუ ახალ წელიწადს მეფეხურის ისიუტი მოქმედებს ხოლმე, ამიტომ უნდა აღვნიშნოთ, ეს არის ბარბაროვას. ბარბაროვა მყარი ქრისტიანულ დღესასწაულია, არ მოძრაობს, ყოველთვის არის 17 დეკემბერს. ეს წმინდა ბარბარეს სახელთანაა დაკავშირებული, მართლმადიდებლური საქრისტიანო, მოგახსენებთ, მართლმადიდებლური საქრისტიანო, ანუ ქრისტიანობის დასაბამიდან, ანუ საწყისი პერიოდიდან, ეს არის მართლმადიდებლური საქრისტიანოს მაგალითს განსაკუთრებით გამორჩეული დღესასწაული და განსაკუთრებით გამორჩეული ქართველობისთვის დღესასწაული. ქართველები, აი ველზე მუშაობის დროს, ჩემთვის საქართველოს თითქმის ყველა თემში, ყველა კუთხეში უთქვამთ, რომ ბარბაროვა ეს არის დღესასწაულების დასაწყისი. ახლა ამასაც ალბათ თავისი ახსნა აქვს და ამასაც მოგახსენებთ. საქმე იმაშია, ჩემო ბატონებო, რომ რატომ მიაჩნდათ დღესასწაულების დასაწყისად? სავარაუდოდ, ბარბაროვა უნდა ყოფილიყო ქართველთა კალენდარში პირველ თვეში, წლის დასაწყისის პირველ თვეში. ანუ ეს და შესაბამისად როგორც ჩანს ბარბაროვა ითვლება ამიტომაც დღესაც გეტყვიან სადღაც ველზე რომ ბარბაროვა არის დღესასწაულების დასაწყისი. ანუ საქრისტიანო დღესასწაულების ათვლა ეს ხალხურ ტრადიციაზე ვლაპარაკობთ და არავით არის დოგმატიკას ქართულ ხალხურ ტრადიციაზე ვლაპარაკობთ ამ წუთში. ეს იწყება 17 დეკემბრიდან, ანუ ეს არის დასაწყისი დღესასწაულების. როგორც ჩანს, ამიტომაც გაკეთდა ეგი, რომ აი იანვრის, ანუ პირველ თვეში წლის დასაწყის პირველ თვეში უნდა ყოფილიყო სავარაუდოდ ბარბაროვა. რაც შეეხება სახელობას, ეს წმინდა ბარბარეს სახელობის დღესასწაულია. ქართველები განსაკუთრებით დიდი ზეიმით აღნიშნავენ, რიტუალურადაც გამოხატულია ეს დღესასწაული, მიუხედავად იმისა, რომ მძიმე შობის მარხვაშია ეს დღესასწაული. ელოდებიან მეფეხურს და ეს დღესასწაული არის, ჩემო ბატონებო, ბავშთა, ჩვილბავშთა, მეძუძურ ქალთა, მშობიარე ქალთა, ანუ ეს არის ნაყოფიერების გამრავლების წმინდა ბარბარე, ხომ არ არის ფარველი ქალის? რა თქმა უნდა, წმინდა ბარბარე ეს არის ფარველი და სნეულთა დღესასწაულიც. ამიტომაც ალბათ თუ ქართველი კაცის ცხოვრების შინაარს დააკვირდები, უკვე ადვილი მისახვედრია, რატომაც არის ეს დღესასწაული ქართველობისთვის ასე მთავარი და რიტუალურად როგორ წამოუწევიათ იგი და წინ დაუდგამთ. ახლა საქმე იმაშია, რომ ბარბაროვის დღესაც ყველგან არა, მაგრამ ზოგან გეტყვია, რომ
barbarobis dreso kravio sami dres kravi rom gadaxtebao imden zia dghema matebuli anu shevadarot barbaroba ari dghesasaulta dasaqisi kharkhuri traditsiit anu is dghis matebats da matebulia ukve sakhezia da kidev erti ragats sakmebashia rom ai zisa da nishkhis anu barbaresa da nishkhis uprosorat anu zisa da Gueleșapis, Brzolis, simbolodari, simbolul ac, armodgenili, anu, natelisa da prelis, simbolul sicetisa da porotebis, natelisa da prelis, și s-a mai mișat, simbolul da porotebis, am șeile, am troiebit ca i barjus, m-am gravit, s-a mai luat, am barjubul lui Erceba, da, sinatlec i barjubs, da, zeopski, deț, ze. Achida ca om din arem, ze, matema sicreps, s-a mai dris cravir, o gadahteva, și m-a dat rot, da, garda a mișat. Mepe Huric, robotis, scoas araper, sarg, gisurubs, gisurubs, matebas, gisurubs, ceamtelubas, cabraulebas, da, se șemne, da, se șemne. Rasați cabedeps, Să cartelul și trebuie să răcați atât moi și ales. Mulțumesc. Ogot ger am tot cuvet iar varsa. Salu. Bepe curoba orgerari. Batologuța. Barbarobas. Ari orșit. Bagram. Ari uprobetat. Ai să cartelul și tebepsi. Să dat tradiția. Am și ahlestan. Covel driuri da covel tutieri. Ce ceva ara. Să dat upro tradiția. Dar ciundeva, pe pehuri, șeileva orși ar bovides, șeileva bovides tot hmeci. Ar șeileva bovides tot hmeci. Tavari e tiram, ianuar, tavari e tiram, ce va tot reba. Pe pehuri bova tot hmeci, tu pe pehuri bova tot hmeci. Abas Mișolvara, Sairto Cartulișii de Arsia, Bepe Hurovași, Alu, Bepe Hurșan, Tispuac, Scuela Perisicete, Rats, Hmerț, Tavis, Caltaze, Udevs, Bepe Hurș, Titcos, Bepe Hurș, Gigzaunis, Titcos, Șelupa. Moțicul i-a zăcut, Hmerțisa, concretul o geaș. Bepe Hurș, cu aravinare, tu ara stubari. Da, stubari, uplis, stubari, Bacovaria, ce e nicho? Avito, stubari, Hmerțis, Mierga, Bogzaunilia, Scuatașoris, Aciarași, ce mi bușa în perioada ce Holod Aciarași David Asturebia Bep Irada Tegirom ai rodsa boa ostubariu aba sabobel rogorc patum și de cobleci alba tara tu tian rogorc bari saqarashi aseve tian aqarashi me qiraobit micxovria chem studentetan ertat qopil var mimushavlia ik da utkvamt ikavor khutsesebs rom stubars mohqveba sheni ojakhis parveli angelosi aha amito mepekhurit stubari Bepe Huric, Bacovari, Bepe Huric, Mertis, Shendami, Shendis, Siketis, Siketis, Momtania, Gamogzaunilia, Diahta, ai Gheorghe Tsotsani de Sax, Hotashoris, Tushet, Tandakam și Revit, Stubario, Roca, Modiso, Tushet și eu. Badon, da, mi-am mindat, i-a tot ertiram. Agea Raxa, de când Agea Raxa, Alba Tuheroța, studente, pentru a ne-a tot mușa, obdit, amasicul, obdit, și e mașinul pro, meta de musulmanori. Ketuit, pagasat, ketuit. Ambinate, ci deba, ez mepe huroba musulmanul religia asta în context. Ogo dacșes dro ikreb. Cam dro, guax, oci cuti, amitam, lugeșeniat, visa ovrat. Echla, ogo ez teba, ceamam tavrebinet, da, Gheorghe Tsotsani de Sax, gintxarit, tușeci, roca stumari boa, Titol iloceva, turme, es, marto, pe culobaroa, im dreschiera, ne mi svier dres, ai da ușat, romel gața, șuit mais, dar, da, eu smais, mă uit, da, stumare, și antar ojaxi, da, geumne, așa, rom, șema odgi pehi, xalom de tmerti, bom cueba, angelozi, romel mat, tagi parot, telic mi scalvalo mașin, telic hore mi scalvalo mașin, da, se șemde, ar mi ținam de nat, mă va herhe magra, veța de rom, șeme darebina, anu,
მეფეხურის ბუაქს ყოველგვარი მეფეხურის ბუაქს შეთვის ყველა სიკეთე ნაწყალობები ვერთისგან გამოგზავნილი სიკეთე სიკეთე შედავი. ამიტომაც ალბათ ქართულმა ტრადიციამ მეფეხურობის ინსტიტუტი პაცეულ სვერელებო ვიდრე ეთერში გავიდოდით მაგრამ საუბრობდით აქ ბატონ გოჩასთან ერთად და მე აქ მინდა კიდევ ერთხელ ხო გოჩა ბატონო გოჩა ის რომ რაც არ შეიძლება რაც არ უნდა დავივიწყოთ ქართველობა მოდი ამას დავივიწყებთ ჩემო ბატონებო შეიძლება ასეც ვფიქროთ რომ თითქოს მეფეხური არაფერს არ ნიშნავს ახლა მაგალითისთვის მოვიშველიოთ ის კუჩხი ბედნიერი საბეგრინოს საქართველოს უშველიერესი თემი საიდანაც ქართველობა ქართველობის აკვანი დაირწა ერთ-ერთი ადგილი ესეც არის საბეგრელო ხო და იქ არის კუჩხი ბედნიერი გადაღებული და იქ პაჭუ იმასაც ამბობს რომ შენ რო თლათ ჩემ ფეხს კიდევენდობიო ანუ მეფეხურს შეიძლება მართლა კი არაფრის გაკეთება შეუძლია მაგრამ საქმე იმაშია რომ მეფეხური შენთან რო მოდის ის გლოცავს შენი მზაობა უკვე სრულდება იმატებს შენ ფიქრობ რომ ეს ვერთის მიერ გამოგზავნილია ჩემთან მოტივირებულს ხდის და რაც არ უნდა არ გინდოდეს მერე საგანგძელოს უფროსთან ხო ყველა ყოფილვართ არა როცა გლოცავენ ადამიანი ფიქრობ რომ ხანდახან აღმოაჩენ შენ თავში რომ ვა მე მართლა ასეთი ვარ და იმის მერე თუ არ ხარ ფიქრობ რომ იყო ისეთი გახდე მომავლისთვის ხო და ანუ მეფეხურობის ინსტიტუტიც საბედნიეროდ მე საბედნიეროდ იმიტომ ვამბობ რომ ძალიან ბევრ რაღაცებს შეიძლება სამწუხაროდ ხელახლები თქვენებით ექცევით დღეს იმ ქართულ ტრადიციებში ბატონო გოჩა მაგრამ მეფეხურობის ინსტიტუტი დღეს შემორჩა და აი ამას ნიშნავს უბრალოდ ქართველი კაცის ნებისმიერი ქართული ოჯახის მზაობას აპირობებს ხო ოჯახი დღეს შემოვიდა მეფეხური ჩემ ოჯახში დღეს არ შემოსულა მეფეხური შემოვა 14-ში და ვინ შემოვა და როგორ შემოვა ამასაც ახლა ჩვენი რადიოსათვის ვფიქრობ თქვენ ახათ მეფეხური დღეს დიდი მადლობა ფიქრობ რომ არა დიდი მისე გაგესალმა დღეს არა ვარ ცუდი ფეხის და კარგად წავასახე ახლა მეფეხური ვინ იყო პარემეგი ვთქვათ მეფეხური იყო ჩემო ბატონებო წინასწარ შერჩეული პირი ახლა საქმე იმაშია რომ მეფეხური იყო ოჯახშიც და მეფეხური იყო ოჯახში მოსული წინასწარ შერჩეული პირიც ანუ მეფეხური ვერ მოვიდოდა 12 საათზე დაუშვათ პირველ საათზე 2-ზე მეფეხური მოვიდოდა გამთენიის ხანს შეიძლება და მოსული იყო შეკითხა ჩაგეძებით აი წინასწარ შერჩეული პირი თქვენ ბრძანეთ რა ნიშნით ირჩეოდა წინასწარ ეს პირი უგახსენებთ მეფეხური მოვიდოდა ყველაზე ადრე ალბათ 6 საათზე. სხვათა შორის ამასაც ჰქონდა მნიშვნელობა, ბატონო გოჩა, მეფეხურს არავინ ისე როგორც მონადირეს. მონადირეს სანადიროდ რო წავიდოდა იქ უამრავ რიტუალებს აკეთებდნენ თურმე მონადირეები. ხო და გამოიწვევდნენ ღმერთებს, რომლებსაც ფარველობა უნდა გაეკეთებინათ პროცესზე, სანადირო პროცესზე. მეფეხურს გზაში თუ არავინ არ შეხვდებოდა, ეს სასიამოვნო იყო, იმიტომ რომ კიდე არ გინდა მეფეხური როცა მიდიხარ ვიღაცასთან რო შეხვდები კაც გამარჯობა უნდა უთხრა. ხო და პირველი გამარჯობა შენ სამეფეხურო ოჯახს უნდა უსურო. ახლა თქვენ შეიძლება ვკითხოთ რომ მეფეხური ხო შეიძლება და ყოფილიყო რამოდენიმე ოჯახში, არა, კი შეიძლება და ყოფილიყო რამოდენიმე ოჯახში, მაგრამ მეფეხურობაც ალბათ არ იყო ეს შემთხვევით შერჩეული და ახლა გიპასუხებთ იმაზე, რაც თქვენ ბრძანეთ, რა ნიშნით მეფეხური იყო თუ სქეს მივაქცევთ ყურადღებას მამაკაცი ძირითადად იყო მამაკაცი რაჭაშია სხვათა შორის დადასტურებული ქალის ოღონდ ოჯახის დიასახლისის მეფეხურობა მე არ ვამბობ იმას რომ ქალის მეფეხურობა არ იყო გამორჩეული ანუ დავით მე მანიშნებენ რომ ჩვენ და გავიდეთ ეხლა სარეკლამო ჭრაზე ჩვენს რადიო მსმენელს შევახსენებ რომ სულ რამდენიმე წუთში დაახლოებით 2-3 წუთში სარეკლამო ჭრის შემდეგ ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ამ თემით რადიოს ეთერს. სლოტ კლუბების ქსელი ლას-ვეგასი ჯერ არნახულ გათამაშებებს იწყებს. ყოველ პარასკევს 2000 ლარი და გრანდიოზული სუპერპრიზი ავტომობილი Hyundai Sonata. დიახ, არ მოგესმართ, Hyundai Sonata. ლას-ვეგასი, შეიგრძენი თამაშის უპირატესობა. ჩვენთან ყველა გამარჯვებულია. ყურადღება 15%-იანი ფასდაკლება ქალისა და მამაკაცის ტანსაცმლის ზამთრის კოლექციაზე პოლოსა და კოტონის ბრენდულ მაღაზიაში სავაჭრო ცენტრ ქარვასლას მესამე სართულზე იჩქარეთ შეიმოსეთ საუკეთესო ბრენდების ტანსაცმლით ზამთრის დღესასწაულებზე
საჩუქარი ყველას. აქცია გრძელდება. შეიძინეთ ნებისმიერ მაღაზიაში 2 ლიტრიანი მუდი ჰერცოგი, გერმანული, საიუბილეო 15, ან არგო ექსპორტი და მიიღეთ საჩუქრად 1 ნახევარ ლიტრიანი საიუბილეო 15. მოითხოვე შენი კუთვნილი საჩუქარი ნებისმიერ მაღაზიაში. საჩუქარი ყველას, კასტელ საქართველოსგან. კასტელ საქართველო, ძველი ქალაქის დღის ეთერის გენერალური სპონსორი. კომპიუტერული მაღაზიათა ქსელი კომლენდი გილოცავ ჩობა ახალ წელს და სადღესასწაულო პერიოდში გთავაზობთ საუკეთესო ფასებს. კომპიუტერები 499 ლარიდან, ნეტბუქები 490 ლარიდან და ნოუტბუქები 599 ლარიდან. ენდე ჩვენს 15 წლიან გამოცდილებას და მყარ გარანტიებს. კომლენდი ჩვენთან საახალწლო საჩუქრების ფართო არჩევანია. თანამედროვე ტექნოლოგიების მრავალფეროვნება. მისამართი: ქუთაისი, წმინდა ნინოს პირველი, ჭავჭავაძის 67 წილადი 112 Grand Mall, Tamar Mepis 95, ტელეფონი 29 29 92. სილამაზის ცენტრი ელიტა გილოცავს შობა ახალ წელს. ელიტა გთავაზობთ ტუჩის კორექციას, ბოტოქს, მანიკურს, კოსმეტოლოგისა და სტომატოლოგის მომსახურებას. ჩვენთან შეგიძლიათ გაიკეთოთ ტატუ, მასაჟი, აფრიკული ნაწნავი, სადღესასწაულო ვარცხნილობები. თქვენ მოგემსახურებიან მაღალკვალიფიციური შვარცკოპის წარმომადგენელი ქალთა და მამაკაცთა სტილისტები. სილამაზის ცენტრი ელიტა ასევე გთავაზობთ დახელოვნების კურსებს უახლესი მეთოდებით. გაიცემა ლიცენზია და სერტიფიკატები. მისამართი: ტიციან ტაბიძის 51 უნივერსიტეტის უკან. სილამაზის ცენტრი ელიტა. დღის ეთერის სპონსორია სავაჭრო ცენტრი ოთხიანი. ვსურთ შეიძინოთ სამშენებლო და მოსაპირკეთებელი მასალები, ან კომფორტულად მოაწყოთ თქვენი ბინის ინტერიერი. გთავაზობთ კარბოლუქს, სამშენებლო და დეკორატიულ აგურსა და ბლოკს, სადარბაზოსა და შიდა კარებს, შეკიდულ ჭერს, პარკეტს, შპალერს. ოთხიანში ინტერიერისთვის შეიძენთ მისაღების, საძინებლის, სამზარეულოსა და აბაზანის ავეჯს, საოფისე სავარძლებსა და მაგიდებს, სანათ მოწყობილობებს. სავაჭრო ცენტრი ოთხიანი, ქუთაისი, გუგუნავას ქუჩა ნომერი 13. წინა წელს მან გადაწვანა ძვისხე. ცემოთოვლის ბაბუა. და გაიტაცა შოკოლადით სავსე მანქანა. იმიტომ რომ ის არ უსმენდა ძველ ქალაქს. იცხოვრეთ ჩვენთან ძველ ქალაქში. მრავალს დაესარით. ბიზნეს აუარი, ბიზნესის სიახლეები, ბიზნეს გარიგებები და მათი შედეგები, ეკონომიკური მიმოხილვა, ტენდენციები და პროგნოზები, ქართულ ეკონომიკაში განვითარებული მოვლენების ანალიზი. ბიზნეს აუარი, ყოველ შაბათს 13 საათზე. გადაცემა ბიზნეს აუარი ლელა სებუასთან ერთად. პატარა ქალაქში გრძნობების გამოხატვა უფრო ადვილია. ძველი ქალაქი. FM 107.9. რიფიც საჯარო, ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს, ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. რიფიც საჯარო, ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე. ჩვენ დაუბრუნდით რადიო ეთერს, მინდა ჩვენს მსმენელს შევახსენო, რომ ეს გადაცემა რიფიც საჯაროა, მე ამ გადაცემის დღევანდელი წამყვანი კოჩა ჩხეთი ეგახლავა, ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ბატონი დავით შავიანიძე. აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი პროფესორი. ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა არის ის ტრადიციები, რომელსაც საქართველოს ქართველი ხალხი აღნიშნავს აი ბარბაროვიდან მოყოლებული იანურის ბოლომდე. ბატონ დავით, ჩვენ გავჩერდით მეფეხურობაზე და ხო, ვინ იყო მეფეხური? ხო, რა კრიტერიუმებით ირჩეოდა მეფეხური საქართველოში? აღნიშნეთ ის, რომ ძირითადად იყო მამაკაცი, თუმცა კიდე ერთხელ ვამბობ, რომ დისბალანსი არასოდეს არ ყოფილა. ქართულ სინამდვილეს არასოდეს არ აწუხებდა ის, რასაც დღეს ჯაგუძახიან ხანდახარ რომ არიქად გენდერული თანასწორობა იღრევა და ასე შემდეგ. არა, ეს არ ნიშნავს დარღვევას, უბრალოდ ქალი მეფეხურიც, ანუ მე იმის თქვა მინდა, რომ ქალი არ შეიძლებოდა ყოფილიყო მეფეხური, როგორ არ შეიძლებოდა, მაგრამ ძირითადად მაინც სტანდარტული სიტუაციაში იყო მამაკაცი. მამაკაციც უნდა ყოფილიყო, არა დაუშვათ მაინც და მაინც ბავშვი, რომელიც დღეს ძირითადად მეფეხურობს, ბავშვი მეკლეობს, დღეს ალილოზეც ბავშვი დადის. არ იყო ასე,
ძველ საქართველოში ალილოზეც სტადიონიდან მომლოცველები ალილოს მოსალოცად ბოდიოდნენ დასრული დაფუძნებული დაღვინებული მამაკაცები და გილოცავდნენ და იგივე იყო მეფეხურიც. ანუ მეფეხურის მისია რიტუალურად იყო ძალიან მაღალ დონეზე გაყვანილი. ხო და ეს არ ნიშნავს იმას, რომ განა ბავშვს არ ცებდნენ პატივს, რომ ბავშვი არ აყენებდნენ მეფეხურად, არა, უბრალოდ ტრადიციას ცებდნენ პატივს. უბრალოდ მეფეხური იყო შენთვის სიკეთის, სიუხვის, ბევრის დაუბრალოდ გარანტი იყო იგი თითქოს. მომავალი წლის კეთილდღეობის. საქმეებაშია, რომ მეფეხურს, აი მაგალითად, სვანეთში არ გამოცვლიდნენ და მუდამ შეიძლება და ერთი და იგივე კაცი ყოფილიყო ოღონდ თუ რაიმე ოჯახი თემის კაცი იყო ვიღაც მეფეხური, ხო და არ გამოცვლიდა მთელი წლის განმავლობაში. ოღონდ რაიმე არ უნდა მომხდარიყო უბედურება ოჯახში. ახლა აქ კიდე ერთხელ ვამბობ, კაცის ფეხზე ალბათ ლად არ არის დამოკიდებული შენი სიკეთეც და არც უბედურება ღმერთო ყველას აშორე, მაგრამ ნუ წმენა იყო ასეთი და ასეთ შემთხვევაში ხოლმე შეცვლიდნენ მეფეხურს. თუ რაღაც უბედურება რაც ეხება მდინარე წლის ფეხს, ხო? დიახ, აი რა შეიძლება იბერეთის სინამდვილეში, იბერეთში მაგალითად გეტყვია, რომ 3 წლის განმავლობაში არის გამოცდა მეფეხურის, უფრო სწორად ერთი და იგივე მეფეხურის 3 ჯერ შეიძლება თანმიმდევრობით მოვიდეს შენთან. შეუცვლელად, დიახ, და ამის შემდეგ რაც არ უნდა კარგი ფეხის იყოს იგი მაინც უნდა შეცვალო. თუმცა დღეს ისეც ხდება, რომ შეიძლება გააგრძელებინოთ და ასე შემდეგ და მეピრადა თამაში ვერანაირ ცუც ვერ ხედავთ. ეს თეობით მაინდამაინც ეს ტრადიცია მე მგონი აღარ იწება ჩვენთან. მეფეხურობის? აი სამწლიანი. ხო, აი მაგას გეუბნებით, რომ შეიძლება ყოველ წელიწად ახალი იქნეს მეფეხური და ან შეიძლება 4 ან 5 წელიწადი იყოს ერთი და იგივე კაცი. მე რა გაგი ფუჭე შენთან მეფეხურად რომ მოვედი, ამიტომ ნუ ახლა ცუდი აბაში ყოველ შემთხვევაში არაფერი არ არის, უბრალოდ მე დასტურებ როგორ იყო ადრე და რა ხდება დღეს. ერთი რაღაცა ეკითხა მაქვს ბატონ დავით. ეს მხოლოდ ქრისტიანობიდან მოდის მეფეხურობა თუ ეს წარმართულ პერიოდიდან იღებს სათავეს? ქრისტიანობის დროინდელია უფრო შეხედეთ. მეფეხური არის სტუბარი არის მაცხოვარი ღმერთის მიერ გამოგზავნილი შენი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და აქ მინდა ერთი, მე ვფიქრობ, საინტერესო საკითხზე, სხვათაშორის ვასა ბატონ ფუტკარაძესთან, პროფესორია ჩვენი უნივერსიტეტის, ერთად პატარა სტატიაც გავაკეთეთ აი ამ მეკლე მეფეხურთან ჭიშხობ სვანურად, მაკუჩხური მეგრულ საოჯახო სამეტყველო სალაპარაკოზე იგივე სვანურში რა ხდება. მე წაღა გითხარით, რომ მარტში იყო ახალი წელი. მარტი იცით თქვენ, რომ გაზაფხულის პირველი თვეა, დიახ, გაზაფხული დასაწყისია იმ სასოფლო სამეურნეო სამუშაოების და დაწყებისა, ბუნების გაღვიძების, საერთოდ ბუნების გაღვიძების და ყველაფერი ამისი. და აქ თავარი ერთი რა ვარიო, ჩაბატონო, ჩემი აზრით, რომ ჩვენი აზრით, რომ სოფლის მეურნეობის ქვეყანა საქართველო მოგეხსენება თქვენ და მეკლეს ვაიგივებ კვალის გავლებთან. ანუ მეკლე იყო კვალის გავლები, შეადარეთ ხლულში კვალის პირველი გავლები, შემდეგ ახალი წელი გადმოვიდა, წინამძღოლი რაღაცა კვალს გავლებ. ანუ მეფეხურ შენთვის გზის გამკვალავი, შენთვის მეფეხურს უამრავი სიკეთე, ბედნიერება, ხვავი, ბარაკადა, სიკეთის კი გაკვალოსაც კვალი თუ არ გავავლე, ხნულში ისე რანაირად მოგივა მოსავალი, ხო? ამიტომ კვალის გავლებასთან დავაკავშირეთ ეგი ჩვენ თავის დროზე. ამის შემდეგ მოდის მეფეხური. მეფეხური ნუ მერე იანვარში გადმოვიდა ახალი წელი და მეფეხური მეკლესთან ასოცირდება. ანუ ფეხი იგივეა რაც კვალი. იგივეა რაც კვალი. თუ ახალ წელიწადს იწყება ყველაფერი ახალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ქართველი კაცი
ყოველთვის იმას ცდილობდა, რომ თავისი ის სამეურნეო ცხოვრების თუ საქმიანობის პერიოდი ყოველთვის წარმატებული ყოფილიყო. ბატონ დავით, ჩაგეჭრებით და თქვენ წეღან სვანურ მეგრული ტრადიციების შესახებ გამახვილეთ ყურადღება და ხომ არაფერი იცით აფხაზები, ჩვენი ძმები, მაგ დღესასწაულთან დაკავშირებით? ხვდებოდნენ. კი, კი, ახალი წელი იყო შეიძლება. ბედობა და მეკვლეობა. ბედობა და მეკვლეობა. გოჩა ბატონო, საქმეშია იცით? აი მე თავში ვთქვი, რომ საერთო ქართული შინაარსი დასტურდება საქართველოს ყველა კუთხეში. ანუ საქართველოს ყველა კუთხეში მეფეხურს მოაქვს ის, რაც გავიმეორეთ ჩვენ რამდენჯერმე. უბრალოდ იქ ნიუანსები არის, რაღაცები, ეთნოგრაფიული სახესხვაობები დასტურდება. აი მაგალითად სამეგრელოში 15-ში მოვავ მეფეხური, 15-ში შეადარეთ ღორშია ბედობა და 15-იც ახალ 14-ის შემდეგა მეორე დღეა. ანუ ეკლესია რომ იხდის საქართველოს პარაკლისტი ახდის 15-ია. დიახ, ის სწობილება დაცულია და ასე რომ იქ რაღაც სხვაობები შეიძლება იყოს დადასტურებული, მაგრამ შინაარსი მთელ საქართველოში და საბედნიეროდ აფხაზეთიც საქართველოა კულტუროლოგიურად, ისტორიულად, ყველანაირად, ყველანაირად აფხაზეთის მიწითაც. დიახ, აფხაზეთის არა საქართველოსაზე ლაპარაკი, ეს არის რა ვიცი, არ შეიძლება ამაზე ფიქრიც კი დანაშაულია. კულტუროლოგიურად საქართველოა. არანაირ, ყველანაირად საქართველოა. უპირველეს ყოვლისა ისტორიულ, კულტურული, ეთნოგრაფიული, პოლიტიკური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ თვალსაზრისით ერთი წამით ეჭვის და დაშვება მაგაში არ შეიძლება. ხო და აი მეკოლე და მეფეხური ეს არის უბრალოდ რაც მოგახსენეთ. მე არ ვამბობ იმას, რომ ამ ჩვენ მოსაზრებას არ შეიძლება გაუკეთდეს რევიზია, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჭეშმარიტებასთან ალბათ ძალიან ახლოსა ის კვალში გავლება და მე უბრალოდ ტრანსფორმირდა. ეხლა რაც შეეხება ახალ წელთან დაკავშირებული კიდევ ერთი ნიუანსი მინდა მოგახსენოთ, ეს არის აი მეფეხური, ხო, მეკლე. ამის შემდეგ გაჩნდა თოვლის ბაბუა. დიახ. ახლა გაჩნდა სანტა კლაუსი. თოვლის ბაბუამდე არ მოგახსენებთ? არ ყოლია ქართულებს რაღაც ეგეთი. აი თოვლის ბაბუამდე იყო, თოვლის ბაბუა იგივე იყო რაც მეკლე. თოვლის ბაბუა იგივე იყო რაც მეფეხური. შენი. ასე. თოვლის ბაბუას ჩვენ ზღან გითხარით რომ რაღაც ერთობლივად კლევა ჩავატარეთ, ხო? იქ აღნიშნავთ რომ თოვლის ბაბუა ჩვენი რუსობასთან ურთიერთობის პერიოდიდან უფრო მომავალია, თუმცა ეს აღნიშნავს იმას რომ თოვლის ბაბუა შეიძლება არ არსებობდა, რატომაც არ არსებობდა, თუ მეფეხური ხლიერი კაცი უნდა ყოფილიყო, ბაბუსთან ასაკობრივად გათანაბრებული კაცი უნდა ყოფილიყო, რატომაც არ შეიძლებოდა ქართულ კაცსაც ცნობიერებაში, როცა რუს მოვიდა დედმაროზი, ჩვენც მოგცლოდა, მაგრამ მაინც ხომ არ თოვლის ბაბუა დედმაროზი რუსეთში ხომ არ მოყვა სანტა კლაუსის გაჩენას ევროპაში? აი არა, დედმაროზის თოვლის ბაბუას გაჩენას თქო, ხომ არ მოხვათ, ხო, ჩვენ იქ კითხვას სვამთ. თოვლის ბაბუას გაჩენა ხომ არ უკავშირდება დედმაროზის მოსვლას, თქო, ანუ საქართველოს რუსეთის ურთიერთობას და რაც ეხება დღევანდელ დღეს, დღეს რო სანტა კლაუსია და გონი გამოზახებითაც კი არის სანტა კლაუსი, ამასთან დაკავშირებით, ეს სანტა კლაუსი არის თურქული მოვლენა, წმინდა ნიკოლოსთან დაკავშირებული, სავარაუდოდ, ნუ რომელიღაცა წმინდანის, შეიძლება მართლმადიდებლებისაც არ იყოს, ან კათოლიკების დასტურდება რომ თურქეთიდან იწყებს ასაბამს სანტა კლაუსის ფენომენი მოდის თურქეთიდან. ხო და აი ეს სანტა კლაუსი გვეძალება დღეს, ანუ თოვლის ბაბუა და სანტა კლაუსი, მაგრამ საბედნიეროდ მე ალბათ ვერ გამოვიყენე ის უადგილოდ ვიხმარე ის სიტყვა, რასაც გვეძალება ქვია. საბედნიეროდ ქართულ ცნობიერ ველში მეკლე და მეფეხური გადარჩენილია. ახლა სანტა კლაუსი ალბათ კოჩა ბატონო იციან, პატარა ბავშვებმა იციან, სად გახდილია თუ მაგალითად იფანი, ხო და ნუ სად რა არის, მუხა დაუშვათ ჩვენ სინამდვილეში არის და მუხა საკულტო მცენარეა და ამ მუხასთან შეწირული ტოტემა იყო ღორი. ხო და მე ვფიქრობ პირადად, მე მგონია რომ ამ ღორის თავის სარიტუალო გობზე დადება
Albat, eseți creștinii, sidia de zore de vașii, govare obsrob, sidare creștinii, italieni, beuri, agacebi, șeir, coban, tavis, tavșida, creștinii, obat, ceru, bivire, cartole, baies, hobniș, rapsi, vasrob, ceru, culturul, zahoba, gamot, uitabit, mihavit, zat, da, es progresul religia, monoteistul religia, imito, gavi hadet, sacerdot, hob, a cheda gavot dinare. Albat, eset, zuelis, zuelis, mi tragi, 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 ერთობაში არის ბედნიერება და მე თუ აქვს უფლება უბრალოდ დავესესხები და გავიმეორებ ამას რომ ერთობაში არის ჩვენი ბედნიერება. გლოცავთ, მშვიდობიანი წელი იყოს თქვენი მეფეხური. დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში სტუმრობისათვის. მე მინდა ჩვენს რადიო მსმენელს დიდი მადლობა უთხრა რომ გვისმენდნენ ამ საინტერესო თემის გაშუქების დროს. დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე კარგად ზვანდებოდით.